Şöyle 30 lira. 30 ლირა. İyi günler. დილამშვიდებისა, დეიდა მენექშე, იოლი სამუშაო. დილამშვიდებისა. Allah მართო Allah. ჩემო. Bunlar beş ორივე dakika სადღაც arayla გავიდნენ. çıktılar. ვითომ დამთხვევაა? Çok dikkat çekici Yalçın. Çok იალჩინ, dikkat შენ როგორ çekici. ფიქრობ? ეს რა იოლი სამუშაო. მადლობა ქალბატონო ფერაი. შენს დოსიეს გადავხედე ბატონი ოზანი და ადასტურებს და მუშაობას დავიწყებთ. კარგი ქალბატონო ფერაი, შეგიძლიათ თქვენ გადასცეთ ბატონ ოზანს. რატომ? რატომ? იმიტომ რომ მიზეზი არ მაქვს. პირადული არაფერია. უბრალოდ საქმეები მაქვს და ჯერჯერობით ვერ ვახერხებ. კარგი საყვარელო. ყავაც ხომ არ მოგიტანო? კარგი, მაშინ მე თვითონ ავუტან. ბატონო ოზან, ამ დოსიეს უნდა გადახედოთ. კარგი. ესრა. ელიფს ველაპარაკე. დედა ჩემის გამო შენს ოჯახს პრობლემა შეექმნა. ვალს მე გადავიხდი. არ შეიძლება. არ მივიღებ. ესრა არ გინდა. ძალიან გთხოვ. უფლება მომეცე და გეხმარო. ამ მდგომარეობაში დედა ჩემის გამო ხართ. ოზან არ შეიძლება. ჩემი ოჯახის პრობლემაა და თვითონ მივხედავ. იმიტომ არ იღებ დახმარებას, რომ მეგეუბნები. ჩინარს რომ მეთქვა, რას იზამდი? რას ბოდა, რა სისულელია? ჩვენ არაბის დახმარება არ გვჭირდება. ჩვენ მოვაგვარებთ. თანაც სხვისი ოჯახის დახმარებას ჯობს წახვიდე და შენს ოჯახს მიხედო. შენს ქორწინებას და ცოლს. ჩემი ქორწინება რაში გადარდევს? ფეხებზე არ გეკიდივარ? კი, ასეა. ჩემთან ხომ აღარ გინდა? აღარ გიყვარარ? ხო, ასეა. ჩინარის მიმართ გრძნობები გაგიჩნდა, ხომ ასეა? ხო, თხოვთ. ქალბატონო ესრა, შეგიძლია გახვიდეთ. კარგი, ისედაც მივდიოდი. გისმენ, დედა სად ხარ? ოფისში მოდი ან რესტორანში შევხვდეთ. რაღაც მინდა მოგეყვე. მგონი ამჯერად გავიმარჯვე. ბოდრუმში ვბრუნდები ჩაღლა. აეროპორტში მივდივარ. ბოდრუმში? რა ხდება დედა? დაბრუნება რატომ გადაწყვიტე? როდის შემოხვალ? არ დაბრუნდები ჩაღლა. არ დაბრუნდები? ეგ როგორ? რა მოხდა? მიზეზი არ მკითხო. ჩინარი გეტყვის. მისმინე დედა, მეორედ ასე ვერ მომექცევი. იგივეს ვერ გამიკეთებ, რადგან როცა ყველაზე მეტად მჭირდები, მაშინ მტოვებ. არ უნდა წახვიდე. ჩაღლა მისმინე. შენ ძალიან ძლიერი ქალი ხარ. ყველაფერი გამოგივა ჩემს გარეშე. როგორც აქამდე ვცხოვრობდით, ისე გააგრძელე. დედა მომისმინე, ასე ვერ მომექცევი მეთქი. არ შეგიძლია ისევ ადგე და დამტოვო. ეს არ გააკეთო, გთხოვ, გემუდარები. წავედი შვილო. დედა არ გისმის, რას გეუბნები. შენ გაუშვე დედა. ეს შენ გააკეთე არა? შენ გააგდე. დამშვიდობდი. ეს როგორ გააკეთე? როცა ყველაზე მეტად მჭირდება, როგორ გააგდე? იცი მაინც რა ხდება? ადამიანებისაც დედას ეძახი ჭაობისგან არ განსხვავდება. ვერ ამოვიდა და შენ მიგათრევს ფსკერზე. ეს ქალი მხოლოდ კიბელს გაყენებს. რომელ ჭაობზე მელაპარაკები? ეს ქალი დედა ჩემია. როცა ყველაფერი დაალაგდა, ეს როგორ გააკეთე, ვერ ხვდები. რა დაალაგდა, ჩაღლა, რა დაალაგდა? გეუბნებით კიბელს გაყენებს მეთქი. მან გიბიც გარა ფაქტიური ქორწინებისკენ. ყველაფერი ვიცი. გავიგე რომ ელაპარაკებოდი. ეს მან გაიძულა ხომ ასეა? ეს ქალი უბედურების გარდა არაფერს მოგიტანს, შეიგნე. მისმინე თუ ოზანთან პრობლემა გაქვს, მოვაგვარებთ. შენ ჩემი ოჯახი ხარ. მე შენი ძმა ვარ. ყველაფერს გავაკეთებ რომ დაგიცვა. არ მჭირდება შენი დაცვა, ვერ ხვდები? ოზანთან შესანიშნავი ურთიერთობა მაქვს და დედაც დაბრუნდება, მორჩა. დედა არ დაბრუნდება, ჩაღლა. მამამ ყველაფერი მისცა რაც უნდოდა, სახლი ბოდრუმში, ფული. და ისიც წავიდა. დაივიწყე დედა. შენ არავინ არ გეჭირდება. მე და მამა აქ ვართ. ეს სოლარული ქორწინებაც დამთავრდება. არ გაიმეორო, ეს არ მოხდება, გესმის? მეორედ აღარ მითხრა ასეთი სისულელე და საერთოდ გადი, შენთან ლაპარაკი არ მინდა. შენი დანახვა არ მინდა, გადი. მომისმენე და ამშვიდედი. არა, რატომ არ გესმის, რომ არ მინდა შენი დანახვა, წადი. მერე მადლობასაც მეტყვი. ეკო. ვინმე ხომ არ გამოყვა? არა, გზაში ისე ვიყურებოდი აქეთ-იქით, თან ვფიქრობდნენ, რომ დანიაში წავედი. დანია? რა დანია? შენ თქვი? მე არაფერი მithქვამს. ალბათ მოგესმა. ვუთხარი რომ მაღაზიაში მივდი რომ მეთქი. შენ რა ქენი, როგორ გამოძვერი? ვუთხარი რომ უნივერსიტეტში მივდივარ. უნივერსიტეტში ლოგიკურია. კარგი, მოდი ჩამოვსხდეთ. რა ვქნათ აბა, იძულებულები ვართ მოვიტყუოთ. როგორ უნდა დავიჭირო თავი შორს ასეთი სილამაზისგან, ამას ვერ ხვდები. ამას ნუ ამბობ. უბრალოდ ჩვენებმა არ უნდა იცოდნენ, რომ ერთმანეთს ხვდებით. მართალი ხარ. ვერაფრით ვერ დავამთავრეთ ჩვენი საუბარი. სულ ვიღაც გვაწყვეტინებს. მოდი დავამთავროთ. თანაც ნახე, როგორი ლამაზი ხედი გვაქვს, გაიხედე. კარგი. კარგი, შეიძლება? ანუ ერთ აზრზე ვართ. მოდი დავასრულოთ. არა. გაჩერდით. კარგი რა. რას აკეთებთ ამდენ ხალხში? ხელი გაუშვი ჩემ შვილს, უსინდისო. კარგი რა, არ გრცხვენიათ. დისტანცია მეთქი. კარგი, მორჩა, მოვშორდი. დედა ხეთს უყურებდით. რატომ უყურებდით? რას აკეთებდით? რა გჭირთ? პირველად გავიგე რომ ადამიანს ხედის ყურებას უშლიდნენ. რა მოხდა? შვილო შეხედე, ეს ბიჭი შეგეფერება? ნახე რანაირია. ღვთის გულისათვის ამეხსენი რას აკეთებ ამასთან ერთად? რა სიტყვებია? როგორ ვლაპარაკობ ჩემ შვილზე? როგორც იმსახურებს. ხმა არა მოიღო, ჯერ შენს თავს შეხედე. მორჩა. აქ მე ვარ მთავარი. დასრულდა. მე ვიღებ გადაწყვეტილებას. დაზვერვის წევრი უნდა ყოფილიყავი. წარმატებული ვიქნებოდი. მაშინვე მივხვდი რომ იტყუებოდნენ. როცა სადღაც გაიძულწნენ და გიპოვეთ. დიახ, გიპოვეთ. და იცი რატომ? იმიტომ რომ მე ყველაფერი შემიძლია, რადგან თავად ზუმრუდ კორფალი ვარ. უკაცრავად? რა უკაცრავად? მე გითხარი რომ ერთად იქნებოდნენ. მოიცადე რა. შენ ერთი უსარგებლო ქალი ხარ. საჭმლის კეთების გარდა არაფერი შეგიძლია. ზუმრუდ, ნერვებს ნუ მიშლი. რას იზამ? შეიძლება შემოვიდე. რა თქმა უნდა, შემოდე. ჩინარ. ჩინარ ბოდიში. ხვდები რომ ზედმეტი მომივიდა. მაგრამ ძალიან მეწყინა რომ დედა წავიდა. ჩემთვის მაინც გეკითხა აზრი. ვიცოდი რა პასუხსაც მივიღებდი ჩაღლა. ამიტომაც არაფერი მithქვამს. თანაც არ გჭირდება როცა მეყავარ. შეგიძლია ყველაფერი მე მითხრა. ვიცი, მაგრამ მარტივი არ არის იმ ადამიანთან საუბარი, რომელიც ყოველთვის შეცდომებს მახსენებს, ჩინარ. კარგი, მოდი მაშინ ასე მოვიქცეთ. მოდი დავსხდეთ. მე მოგისმენ და ვეცდები გაგიგო. კარგი? შევთანხმდით. ანუ შევრიგდით. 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 რაღაც უნდა გითხრა, ჩინარ. მგონი არ უნდა გეუბნებოდე, მაგრამ ვერ ვითმენ. რა, მიდი მითხარი. ესრა. ესრა მოზანს უთხრა, რომ შენს მიმართ გრძნობები აქვს. რა? რა უთხრა? ესრამ თქვა, რომ შენს მიმართ გრძნობები აქვს, ჩინარ. ესრას ჩემს მიმართ? მგონი მოქმედებაზე უნდა გადახვიდე. ხო. ცოტა გამიკვირდა. და ვღელდი გიდეს. კარგი, ანუ აღარ უნდა მოვიცადო და მოქმედებაზე უნდა გადავიდე, ხომ ასე? სწორედ ამის დროა. ვნახოთ. მოუთმელად ველოდები მოვლენების განვითარებას. ჩაღლა. მადლობა. ნახე იმ ქალმა რა გამიკეთა. დავინახე დედა. მოდი დამაყრდენი. დედა, საკუთარ თავს შეხედე. არ უნდა გაბჩერებულიყავი, გავგლიჯა. დედა, არა. მორჩა ეკო დამთავრდა. ამ გოგოს აღარ შეხვდე, თორემ არ გაპატიებ. ღმერთო მიშველე, რას ამბობ, რას ნიშნავს არ მოვატიებ? მორჩა, ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. გარეთ არ გახვალ. აღარც უნივერსიტეტში ივლი. დაჯდები და ხმას არ მოიღებ. არა, ამას ვერ გააკეთებ. უნივერსიტეტში ვივლი. არ ივლი. ძმას ვეტყვი და ურეკე უთხარი. მეტი ყველაფერი უთხარი. იცოდე უფრო მეტად დაიჯები, როცა გაიგებს ვის ხვდები ჩემ ზურგს უკან. წამოდი. წავიდეთ სახლში სწრაფად. კინაღამ ფეხი მომტეხა. ეს რა არის? ქალბატონო ესრა იოლისამუშაო. ჩინარ. წვეულებისთვის მზად ხარ? ო, წვეულება. შენთან მინდოდა საუბარი ამ თემაზე. ჩინარ, არ მინდა წამოსვლა მართლა. თქვათ რომ თავი ამტკივდა და სახლში წავალ, კარგი? ეს რა არ გამოვა, წავიდეთ. მეც იქ ვიქნები. ჩემთან ოდესმე მოგიწყენია? არა, ყოველთვის ვერთობით ხოლმე. ო, ეს ნორმალურია, იმიტომ რომ საოცარი ვინმე ვარ. ისევ დაიწყო. ო, კარგი, ახლა სერიოზულად. ამ წვეულებაზე წასვლაც ჩვენი საქმის ნაწილია. ეს ხომ კარგად ისე არა? კარგი, მესიჯი მივიღე, წამოვალ. შევთანხმდით. მაშინ გამოგივლე. კარგი. არ დაგავიწყდეს. კარგი. ეს საღამო განსაკუთრებული იქნება. გვირდები რომ არ მოიწყენ. აი ეს მესმის. ნახოთ რა იქნება. იოლისამუშაო. მადლობა. შემოდი. რა გინდა? ყველაფერი ვიცი ოზან. ჩაღლაზე და თქვენს ქორწინებაზე. ვიცი რას მოხდა. იცი ყველაზე მეტად რატომ მიკვირს? ასეთ საქციელს შენგან ყველაზე ნაკლებად მოველოდი. ოჩაღ. შენი ცხოვრებაც დაანგრია და ჩაღლასიც. შეცდომა დაუშვი და პასუხის ვაგე. ამაზე არ იდარდო. ეგ არ მაინტერესებს ოზან. შენი პასუხისმგებლობა არ მაინტერესებს. მე მინდა გონს მოხვიდეთ, სანამ ვინმე დაზარალდება. შენსა და ესრას შორის რა ხდება? ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ მალე მოხდება. ცოტა გადარჩა. თუ ხელს არ შემეშლი, გამიხარდება. სწორი არჩევანი გააკეთე და შენს ცოლს მეხადე. ძმაო, დედა სად არის? მაღაზიაში შეზავიდა, მალე მოვა. შენ რას აკეთებ? რას ვიზამ? ვალებს ვითვლი. ჩემი ხელფასის ნახევარიც მიათვალე. ნახევარი? ცოტა ხანში მთელ ხელფასს მივათვლი, მაგრამ მაინც არაფერი გამოვა. კარგი, სახლში წავალ, მოვემზადები. ერთი წუთით. საყვარელ ღიმილს ხედავ, მაგრამ მგონი რაღაცას მალავ. რა ხდება ეს რა? რამე პრობლემა გაქვს? მართალი ხარ ძმაო. საღამოს სამსახურის წვეულებაა. ყველა იქნება და მომეწევს უყურო ჩაღლას და ოზანს ერთად. სხვა გზა არ მაქვს. ვერ ვხვდები. მათი ფაქტიური ქორწინება პატენტის უნამოსავით არის. იცოდე, ჩემი იდეა ძალაშია. თუ გინდა მანქანის საბურავები დავხატქოთ. კარგი, ვიფიქრებ ამაზე. წავალ, მოვემზადები. მიდი. შენც ნუ გაგიჟდები ბოლომდე, კარგი? ვეცდები. მამა, საოცრად გამოიყურები. ჯერ არ მომკვდარ ვარ, შველა. ანდეს წასვლის შემდეგ სახლში აულა შეიცვალა. ადრე მოსვლა არ მინდოდა. არც მე, მამა. კარგია. მთავარია პრობლემა თავიდან მოვიშორეთ. არ წავიდეთ? ჩემი მანქანით წავიდეთ, რა სიტყვი? კარგი იქნებოდა, მაგრამ ეს რას დავკრიდი, რომ მივაკითხავდი. უნდა წამოვიყვანო. აი ეს მესმის. ნამდვილი კაცი გახდი არა? ოღონდ კომპანიის გამო არა, ჩინარ. ეს რას დამსახურებით? შენ ნუ გონია რომ ამას ვერ ვამჩნევ. ხო, რაც შეეხება ამ თემას, ჩინარ. მე ყოველთვის მომავალზე ვფიქრობ. წარსულს უკან ვტოვებ. ხედავ რომ შენც ასე იქცევი. ოჯახშვილა, სწორია. ეს რასნაირი გოგო არ უნდა დაკარგო. სწორედ ამას ვაკეთებ და მინდა დღეს დაველაპარაკო ამაზე. ანუ დღეს მნიშვნელოვანი დღეა. ხო, თანაც ძალიან. წარმატებები. იმედია ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდა. მადლობა მამა. საღამომდე. ხო, შენთან სულ ვიცინი. იმიტომ რომ საოცარი ვინმე ვარ. ოზან, მზად ხარ? არ წავიდეთ? მზად ვარ, გავიდეთ. ლამაზი ვარ? ფანტასტიკურად გამოიყურები. ეგ არ მეგულისხმია. მე ლამაზი ვარ? ჩაღლა. ოზან, ფიქრობ, რომ ამით იმედს მომცემ? ბავშვი არ ვარ, არ ინერვიულა. გავიდეთ. ოზან. მოდი ისე მოვიქცეთ, რომ ვერავინ ვერაფერს მიხვდეს. არ მაწყენინო, კარგი? ისედაც ვცდილობ, რომ არ გაწყენინო. მეტი რა გავაკეთო? არა, სწორად გამიგე, ამის თქმა არ მინდოდა. მამა ჩემიც წვეულებაზე იქნება და ეჭვს ნუ გავუჩენთ. ვიცი როგორც უნდა მოვიქცე, არ ინერვიულა. მოდი ამ თემაზე აღარ გვინდა. აღარ ვილაპარაკოთ, კარგი? ხო. რაც შეეხება განქორწინებას. შენმა ადვოკატმა დაიწყო მუშაობა. მუსა მოწმე იქნება, რა სიტყვი? ჩაღლა ადვოკატს არ დაელაპარაკე? რა თქმა უნდა დაველაპარაკე. შვენიერია. წავიდეთ მაშინ არ დავაგვიანოთ. ზეინა, ძალიან მეხარია, რომ შენც მოდიხარ. ო, მუსამ დამპატიჟა და უარი არ უთხარი. თან ვიცოდი გაგეხარდებოდა. შენ რა შვები? მოვემზადე, ჩინარს ველოდები. გინდა შენც გამოგიაროთ. არა, მუსა გამომივლის, ველოდები. მუსა გამოგივლის? ზეინო, გოგო როგორც ხედავ, ურთიერთობას ან ვითარებთ. თუ მეჩვენება? ხო, ასე გამოვიდა. ერთი წუთი. ზეინო, ჩინარი მირეკავს. ალბათ მოვიდა. წავედი დროებით, კოცნი. მიდი მეც. შეგერგოთ, კიდევ გამოგვიარეთ. Ederim. Yine bekleriz. Hoşça kalın. Ah, Çınar. ჩინარ, Oğlum hoş შულო geldin. კეთილი იყოს, Nasılsın? როგორ ხარ? კარგად ქალბატონო მენექში, თქვენ როგორ ხართ? მეც კარგად, ეს რას მოაკითხე? დიახ. Geç otur. და ჯიქი, ჩაიდევლიოთ. არა, მადლობა. ალბათ ეს რა უკვე ჩემოდის. კარგი. მოვედი. ქალბატონო ესრა, საოცრად გამოიყურებით. მადლობა, შენც ასევე. მადლობა. დედა, არ დავაგვიანებ, კარგი? კარგი შვილო, წარმატებები. Dikkatli თავს olun. გაუფრთხილდით. კარგი დედა, არ ინერვიულო. მადლობა ბატონო ჩინარ. Ama çok gerçekten yakıştınız birbirinize. Allah mutlu etsin. Darısı başına o zaman. Umarım gerçekten. İnşallah. İnşallah. Darısı başına. Sağ olun. Teşekkürler. İyi eğlenceler. Hoş geldin. კეთილი იყოს. მადლობა. Çok şık gözüküyorsun. შესანიშნავად გამოიყურებით. თქვენც ასევე. როგორც ყოველთვის ულამაზესი ხართ ქალბატონო ჩაღლა. Teşekkür დიდი ederim. მადლობა. კარგი, ჩვენ მამასთან მივალთ, კარგი? დროებით. წავედით. გამარჯობა. რა ლამაზები ხართ? ეს რა, შვილო კეთილი იყოს. გამარჯობა ბატონო არებ, დიდი მადლობა. მითხრა ეს რას უნდა მივაკითხო და მე სახლში დამტოვა. დააფასე. როგორ ხარ შვილო? ხომ კარგად? კარგად, მადლობა, თქვენ? მეც კარგად. შენი წარმატების შესახებ გავიგე, ყოჩაღ. იმედს არ მისრულებ. სულ წინ მიდიხარ. ყოჩაღ ძვირფასო, ყოჩაღ. დიდი მადლობა ბატონო არებ. ჩემთვის პატივია თქვენგან ამ სიტყვების მოსმენა. ვცდილობ ყველაფერი გავაკეთო, რაც შემიძლია. აი ეს არის ნამდვილი სულისკვეთება რა ჩინარ, ხო მამა? ზეინოა, ჩემი მეგობარი. თქვენის ნებართვით ცოტა ხნით წავალ. ვნახავ. რა თქმა უნდა შვილო. მადლობა. დროებით მამა. ზეინო, დამენახე. რა ლამაზი ხარ. საოცრად გამოიყურები. მადლობა. კეთილი იყოს. მადლობა. შენზე ბევრს უყვებოდი, მაგრამ ერთმანეთს აქამდე არ იცნობდით. გაგაცნობ. ჩინარ, ზეინო. ზეინო ჩინარი. სასიამოვნოა. ჩემთვისაც. მუსა, როგორ ხარ? კარგად შენ? კარგად. რა გოგო გყავს? Evden almaya gitmişsin. Gözüme girdin aferin. Zeyno şu an senden ben. Bu partideyiz. Ozan sen ne diyorsun? Mekan hakkında. Ay DJ'yi de Berlin'den getirmiş herhalde. ჩემო სიცოცხლეო. გული გამისკდა. გილოცავთ. განცხადება მიიღეს. Başvurumuz kabul edilmiş. ჩვენი ირია. შეიძლება ჩვენს რესტორანში ნებისმიერ დროს მოვიდნენ. იალჩინ, რას ამბობ? მართლა? ხო, მართლა. რა მაგარია. მაგრამ როგორ უნდა ვიცნოთ ვინ შეგვამოწმებს? სწორედ ის არის აზრი, რომ ამ კაცს არ ვიცნობთ. ეგ როგორ? მოკლედ აგიხსნეთ. კრიტიკოსები ხშირად იცვლიან იმიჯს და ვერ იცნონ. ასე ამოწმებენ რესტორნებს. არავინ იცის, ვინ არის და როგორია. ეს საიდუმლოა. საინტერესოა. ხო, ძალიან საინტერესოა. მაგრამ ჩემი გონების წყალობით ვიცი როგორიც იქნება. მაღალი, მსუბუქი კაცი, რომელიც სავარაუდოდ სათვალებით იქნება და აუცილებლად უოლაშები ექნება. დარწმუნებული ვარ. კარგი. თქვენმა გენიუსმა შვილმა ისი რა გააკეთა? ფოტორობოტის შექმნა იმ ადამიანის. Robot resmini çizdi. İşte bu. აი, დავხატე. ნახე რა მაგარია, მე დავხატე. Bakın bu adamın robot resmi. იალჩინ, ასეთი როგორ გამოგვივიდა? ცოტა ტვინი მაინც მიგვეცა. Geliştir baba. მამა, Hemen geliştir. ხუმრობა გააგრძელა. Maalesef ჩემო სიცოცხლე არა უშავს, რას ვიზავთ, ჩვენია. ნაგავში ხომ არ გადავაგდებთ? კარგია, სასაცილოა. ნამდვილი იუმორისტები ხართ, ჯამბაზებო. მიდი დაიწყეთ თქვენი შოუ და არ გაჩერდეთ. გეყოფათ. ამ ადამიანს დააკვირდით. ყურადღებით ძალიან გთხოვთ. უნდა იცოდეთ როგორია. მოკლედ ეს კაცი მოვა და ისე მოიქცევა თითქოს ყველაფერი ნორმალურად არის. არაფერს არ შეიმჩნევს. მოკლედ რომ მოვა და დაჯდება დედამ თავისი ნახელავით უნდა გააგიჟოს. მერე ჩვენს გვეშველება. ასე რომ მოვიდეს. ჩვენ დაველოდებით. რა კარგია. ვინ მოდის, რა ხდება? რაზე ჩურჩულებთ? რა ხდება? მეც მითხარით, რაზე ჩურჩულებთ მთელი ოჯახი? გადი აქედან, თორემ თმით გითხრევ, ჩემს კაფეში მოსვლას გიკრძალავ. წადი. კარგი, გავალ მენექშე. მაგრამ ჯერ მითხარი, რაზე ლაპარაკობდით? რამე გეგმა გაქვთ? მიდი მითხარით, ისე რა საბრალოები ხართ მენექშე. ფული ისედაც არ გქონდათ და ახლა კიდე უფრო გაღარიბდით. სად არიან? ბავშვები სად არიან? ორი ძმა ერთად რომ იყვნენ, სად არიან? გაყიდე? გაყიდი არა? სიმართლე მითხარი. გაყიდი არა? ზუმრუდ, იცოდეთ მები საერთოდ აღარ შეგრჩება თავზე. ისედაც ღერიბი დაგრჩა. წადი აქედან, ნუ მაგიჟებ. ნახე, ნახე, უსმინე. უსმინე მენექშე. ზუმრუდ კორფალის პატარების ხმა. წადი. ვცემ. დამშვიდდი, მშვიდად, მშვიდად. Git artık git. მშვიდად. მანიაკო. თავი შორს დაიჭირა. თორემ ყველაფერს ჩაგვიშლის. Baltalar. გიჟი. Ya Çınar sen böyle esprileri nereden buluyorsun? Hadi o zaman. ახლა კი ბატონმა ოზანმა თქვა სიტყვა. ბატონო ოზან, თუ შეიძლება თქვით. მეგობრებო, მეგობრებო, ვერთობით რა დროს სიტყვაა? ბატონო ოზან, გთხოვთ, არ გვაწყენინოთ. მიდით ბატონო ოზან, გთხოვთ, მიდით, მიდით, აბა გამომხნევთ, გამომხნევთ. კარგი, თქვენ მოინდომეთ. საღამო მშვიდობისა. თქვენი სურვილით სიტყვას ვიტყვი. ნუ ღელავთ, დიდხანს თავს არ შეგაწყენთ. ჩვენმა აპლიკაციამ სამი ჯილდო მიიღო. კარგად მახსოვს წლები, როცა ამ კომპანიას ვაარსებდი. წლების შემდეგ მივხვდი, რომ მადლობა არ გადამიხდი ადამიანებისთვის, ვინც ჩემს გვერდში იდგნენ. ეს რაზე ამბობს? ეს შანსი ახლა მომეცა. მართალია გვიან, მაგრამ მაინც მადლობა. ყველას დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მეგობრებო. ერთი წამითაც კი არ მიგიტოვებიათ მარტო. ჩვენ ერთი ოჯახი გავხდით და დიდ საქმეს შევეჯიდეთ. ამიერიდან კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ. პირობას ვასრულებ და გამოსვლას დროულად ვამთავრებ. რა დაემართათ ვერ გავიგე. ოზანი განქორწინებას აპირებდა. ეს რამაც უთხრა დაგელოდებიო. რას ამბობ? ხო. ეს რას რა მოუვიდა ვერ გავიგე. მგონი გუში რაღაც მოხდა. რომ დაურეკე უცნაური ხმა გქონდა. მითხრა სიყვარულის გამო ხდება ასეო. რა? მერე წავიდე და ყველა ხიდი გადაწვა. ო, მაგრამ არ გელაპარაკიათ, ეს რატომ გაეკეთა? მუსა რა თქმა უნდა ველაპარაკებ, კითხე, მაგრამ არაფერს მეუბნება. ამბობს რომ ასე იყო საჭირო, მაგრამ ჩემს მეგობარს ვიცნობ. არ ვიცი რა ხდება, მაგრამ რაღაც დაემართა. Ama bir şey var. რაღაც მინდა თქვა. ეს რა იქნებ ცოტა შეანელა მუშაობა. იმდენს მუშაობ, რომ შენს ფონზე ზარმაცები ჩვენ ვართ. არა და ასე არ არის. შენ მუშაობ ბევრს, სირცხულია. მართალს ამბობს, შენს ფონზე ჩვენ ვიჩაგრებით. კარგი, რას ამბობთ? ჩვენ ერთი გუნდი ვართ მეგობრებო და წარმატებაც საერთოა. მართალია. ასე არ არის მეგობრებო. რა მაგარია ეს რა. მისი ყველა აღფრთოვანებულია. ეს რა ყველას უყვარს. ეს რა არის შენში ასეთი განსაკუთრებული? ვითხარი, ჩვენც გვაინტერესებს. ქალბატონო ჩაღლა, მე ასე არ ვფიქრობ. მგონი თქვენ ზედმეტად აზვიადებთ ჩემს მნიშვნელობას. მართლა? ძალიან გულწრფელი ხარ. შენი ნდობა შეიძლება. Arkadaşlar. Biliyor musunuz? ჩაღლა. იცით? ერთი წუთი. ეს რა ადრე გამყიდველიც იყო. ჩვეულებრივი გამყიდველი. კიდევ პრომოდ მუშაობდა. აღარ ვიცი რა ვთქვა. ჩაღლა გეყოფა. Danışmanıyım yazmış. İnanabiliyor musun? Neden yazdığını da bilmiyorum. ჩაღლა რას აკეთებ? Ne yapıyorsun? Ne var რა ya? მოხდა? Yalan mı? ასე არ არის? Evet, ben დიახ, marketlerde მაღაზიაში çalıştım. მუშაობდი, გამყიდველი ვიყავი. Tezgahtarlık da yaptım. მაგრამ მე მუშაობის არ მცხვენია Ama ben ქალბატონო çalışmanın ჩაღლა. önemli olduğuna inanıyorum Çağla Hanım. Şimdiki işimde ახლაც de ყველაფერს gayretliyim, ვაკეთებ, რაც çalışıyorum მევალება. ve hakkını verdiğime სამარცხვინო inanıyorum. არაფერი მაქვს. Yani bundan gocunacağım bir durum yok anlayacağınız. Aynen öyle. მართალია. Çağla hadi. ჩაღლა წამოდი. Hadi Çağla. ჩაღლა წავიდეთ. Hadi. ჩაღლა. Çağla. კარაოკეზე რა სიტყვით? მის გარეშე რა წვეულებაა? ეს რა? რა? წამოდი. მიდი ეს რა. Ozan biraz daha ოზან თუ გინდა კიდე უფრო მეტად დაჩვენე ხალხს შენი სიყვარული ესრას მიმართ. ან წადი და იყირე. იყირე რომ ესრა გიყვარს. მოგეშვება. ჩაღლა. მე სიტყვა მოგეცი და ვასრულებ კიდეც. ხომ ასეა? შენ რას აკეთებ, როგორ იქცევი? თავს ნუ იმცირებ. Kendimize lüzumsuz bir savaş yarattık. Haliyle sağ salim çıkamadık. Deli ruh hali bazen iyi gelir ama biz çok abarttık. Yolumuzun üstündeki kötü yükleri hep sırtımıza çıkardık. Aldığımız hasarları ziyansız saydık. Zor gibi gelmedi oyundu bize tabi demlenmedi ki ruhumuzun teri büyümeyecektik itiraf et tabi. Tek iyi olduğumuz sevişmelerde bitti yok oldu tutku ve ten uyumu sahte hikayenin sahte hazin sonu. Zor gibi gelmedi oyundu bize tabi demlenmedi ki ruhumuzun teri büyümeyecektik itiraf et hadi. Tek iyi olduğumuz sevişmelerde bitti yok oldu tutku ve ten uyumu sahte hikayenin sahte hazin sonu. Zor gibi gelmedi oyundu bize tabi demlenmedi ki ruhumuzun teri büyümeyecektik itiraf et hadi. Tek iyi olduğumuz sevişmelerde bitti yok oldu tutku ve ten uyumu sahte hikayenin sahte hazin sonu. Hadi. Tek iyi olduğumuz sevişmelerde bitti yok oldu tutku ve ten uyumu. Sahte hikayenin sahte hazin sonu. მადლობა. თუ დაგაყრუეთ ბოდიში. გაერთეთ. ჩინარ, არ მეგონა თუ ასეთი სახალისო იქნებოდა. ხომ დაკვირდი არ მოიწყენ მეთქი? ხო. ეს რა? რაღაც მინდა რომ გითხრა. 2 წუთით ხომ არ გავიდეთ, ვილაპარაკოთ. კარგი, გავიდეთ. წამოდი. ვერ ვიტან ქუსლიანებს, ძლივს და ვდივარ. ჩინარ, რა მოხდა, რა უნდა მითხრა? ეს რა? გახსოვს რომ გითხარი, ერთი ადამიანი მიყვარს მეთქი. კი, მახსოვს. მის გამო სულ სხვანაირი ჩინარი გავხდი და სულ მასზე ვფიქრობ. ყველაფერი მის გარშემო ტრიალებს. როცა ბედნიერია ვიღიმი, როცა რამეს განიცდის, მეც უბედური ვარ და როცა მძინავს, ვჭამ, ვიღვიძებ, სულ მასზე ვფიქრობ. მე არ მეგონა თუ ეს შემეძლო, მაგრამ სიყვარული მეწვია და ბედნიერი ვარ. ჩინარ. ეს რა? მე მგონი შენც გრძნობ ჩემს მიმართ რაღაცას. მგონი ჩვენი გრძნობა საერთოა. ჩინარ, მოიცადე. ჩინარ, რას აკეთებ? შენ ოზანს უთხარი რომ ჩემს მიმართ რაღაცას გრძნობდი. მოპატიე, სულელურად მომიქეცი. არა, ჩინარ, მოიცადე. ბოდიში მე უნდა მოგეხადო. ჩინარ, არ მეგონა თუ ამას გაიგებდი. არ ვიცოდი თუ ჩემს მიმართ გრძნობები გქონდა, თორემ ასე არ მოვიქცეოდი. ჩინარ, უბრალოდ მინდოდა ოზანს ჩემზე უარი ეთქვა. არ მეგონა თუ ჩემს მიმართ რამეს გრძნობდი. ბოდიში მაპატიე. გთხოვ, ვილაპარაკოთ. სულელი ვარ, ნამდვილი იდიოტი ვარ. ჩინარ, არ წახვიდე, გთხოვ. ძალიან მეყვარხარ. მართლა ძალიან მეყვარხარ. საოცარი ადამიანი ხარ. ეს რომ მე მეტი მინდა. სულ შენთან მინდა ყოფნა. აღარ მინდა გული გტკიოდეს. მინდა რომ სულ იღიმოდე. მინდა გაგაბედნიერო. ჩინარ, ბოდიშს გეხდი, მაგრამ კარგი. გასაგებია. ჩინარ. რა მოხდა? მარტო ხარ? ჩინარი წავიდა? კარგად ლაპარაკობდით, იმედია ხელი არ შეგიშალეთ. არა, საქმე ქონდა. იცი რა? კარგია რომ დაგინახეთ. რადგან ჯერ კიდევ მქონდა იმედი და არ მინდოდა დამეჯერებინა რომ ეს სიმართლე იყო. ვერ ხვდებოდი დილას ერთს რატომ ამბობდი და საღამოს მეორეს, მაგრამ ახლა უკვე გასაგებია. ხო, გასაგებია. კარგი იქნება თუ შეეგუები.